გამარჯობა, ეს არის Bros Tutorials და დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ როგორ გადმოვწეროთ Counter Strike 1-6. უფასოდ. როგორც ვიცი, ეს თამაში ზოგ ძალიან მაგარი თამაშია. რა ქვია, უფასო არის, უფასო არის ისედაც Steam-ზე, მაგრამ Steam-ზე ეს თამაში ფასიანია, სწორედ ამიტომაც გადავწყვიტეთ ამის ტუტორიალი. მაგრამ ასე რომ ბევრმაც იცის ამის გადმოწერა, მაგრამ ჩვენ უფრო ნაღდი ხერხი გვაქვს და არც არ არის არ ჭირდება ბევრი წვალება. და პირადად მე ძალიან მიყვარს Counter Strike 1.6, მას არ მე დავიწყოთ. ყველა ლინკი იქნება აღწერაში. შევდივართ ამ საიტზე rampageus.lt. ძალიან მადლური განმასაწერია. და მიდივართ აქ download setups, torrents არ მინდ, torrent-ი არის, ანუ არ არის რა. ნაგავი არა. ნაგავია. გადახვალ აქ და მისცემ download setups ისევ. დაელოდებით 12 წუთი, როცა ეს მორჩება, ჩვენ დაგიბრუნდებით ნახვამდის. ნახვამდის არ დაგიბრუნდებით. და გადმოიწერა უკვე და ვაგრძელებთ ჩვენ იმას, აი ესაა Counter Strike-ის ისა. მივცემთ open-ს. გაიხსნება. ო, ლელუია, ლელუია. დაინსტალირება ძალიან ადვილია. Start და დაელოდებით. ამას როცა გადმოიწერს, მერავე დაგიბრუნდებით ისევ. არ ვიცი ამდენი დასტოპება რო გვიწერს, მაგრამ თქვენ მაინც ვერ შეამჩნევთ. კაი, მაშინ მაინც იყოს ისა, რა ქვია. იყოს, დაველოდოთ. თქვენი ზით, ჩვენი ახი. აუ, ან კიდე დავასტოპოთ სანამ ამას გადმოიწერს და კაი, ნახვამდის გავაგრძელებთ კიდე. დავაგრძელებთ ვიდეოს გადმოიწერა, მივცემთ next და click to install create exit. Exit. და გადმოწერილი გვექნება უკვე ეს კაუნტერი, გამოვიდეთ. აი, ჩაერთვება. თვითონაც ჩაერთვება და სულ ეს იყო ეს ჩვენი კაუნტერი, აი თუ გინდათ რომ დარწმუნდეთ რომ ნაღდი ვერსიაა. აი find servers. აი სერვერებიც არის, ნახე რამდენი. და აბა თქვენ იცით. ნახვამდის. ნახვამდის. და ერთ წამით..